აუ, ყველა ინიშნებოდეს მაინც თო. ეს პოპულარიტებია თუ რეები? გრაფიტები. აუ აუ აუ, ბოზი ვიყო, დავაი, დავაი, დავაი. აი ზურიქს. მიხსენი ყველაფერი მაგის დედაში. ლუფის ნაგრობები წავიდა ვასილი. და გამოგვადგა გრაფიტები მაგის დედაში. ო მიდი რა ბადრისთანაც ვიყავი რა. სო, კაი, გავხსენე რა. დავიკიდე ხა ეს. მაინც როგორ ეხა შუაში დავაჭირო? აი დედამო, აქაც რამდენია. ზევს დავაჭირო? ბიჭო ხო? ტიპი მოუნიშნე და ხსენი ეგენი, ხო? თავიდან იმეებს ყრის ყლეობებს და მერე ყრის იმეებს. ოპა, წამოვიდა. დედამოვა, ბრატ. ოპა. რამდენი შეგროვდა ეს? აი იცი ჯერ არ ვიცი. ოპა, ნატეხები. მანდ ერთი ლაკი დავაგდე 10-იანი და დავაწყარე ერთი ვადე. აუ სილვერები არა აქვს, ჩემი კარგი ნო. ცხები ვიჩალიჩო უნდა. აუ ნატეხებს ყრის გიჟივით, ბრატ. და იმ პატარა მატერიალებს. ნახე მოციშილები. წაიშინე დედაც. ეს რა არის მოციშილები? აუ რამდენი მაქვს 47000. ბიჭო, ესენი დროებითებია ეს მატერიალები, ნატეხები? იქსუით. სამუდამოებია ზურის რა იზრუები. აუ უკვე დავიღალე ბრატ. და წინ რამდენი მაქვს 44000 მაქვს გასახსნელი მოდი. დავაი, მგონი კაროჩე ემ კაცს დავმაქსე კაროჩე. მოზიშვილი. სტრიმი ხო არ ჩავრთო ე? აუ რა. ვინა ჩარ? სო ლაივზე ვართ ბრატ. აუ აქ მეტი სილვერები აღარ არის მოზიში. სალამი სასტავ, სალამი ყველას. აუ რა ჩეს მოდიშვილო, ეხა ჭედავს ყველა და ყველაფერი. ბარო, ბარო, ბარო ბიჭებო, ბარო, ბარო. დავაი, დილის მინი ოპენინგის იმ. ზეუს აქ ყავს დისკორდზე. ბარო, ბარო ხალხო. დავაი გადავაზიაროთ და ვალაიქოთ სიმონ მაგარ რაღაცას. 32 ენერჯი დავაგდეო. ხალხმა იცის უკვე ბოზიშვილი. დავაი ხალხო, ლაიქები, ლაიქები, ლაიქები. 38000 მაქვს გასახსნელი ძმა და 12000 გავხსენი.. დავაი ბიჭებო, ყველანი შედით ყუთებში გაბაგულია, კაროჩე გადაცვალეთ და შებერეთ ძმა. მატერიალებს და რაღაცეებს გიგდებთ, გიჟივით. ოღონდ თავიდან მინიმუმი გინდათ 70000 პოინტი, თორე იგივე ვერაფერს ვერ იზამთ. ხო, ანუ 70000 თუ არა გაქვთ, ვერ იზამთ ვერაფერს. გაბაგულია, კაროჩე დედას იტყნავს იმდენ მატერიალებსაც. აი ყუთებშია ძმა, 11 ცალი დავაკეტე ბიჭო. აი აქაა ყუთებში ძმებო, აი ამ ყუთებშია, აი ამ ყუთებშია. აქ შეხვალთ, მერე აქედან გადაცვლით ამეებს და ამეებს შებერავთ რა. კაროჩე გაბაგულია ძმებო, ძალიან ბევრ რაღაცას ყრის იმენა, აი ძალიან ბევრ რაღაც. საიდან და აი ესენი უნდა გადაცვალო თქვენი მატერიალები რაც აქ გაქვთ რა ყველაფერი. აი აქ ზმანები, ჯიქოინები, პრემიუმები, იარაღები, რავი, რაც გინდათ ყველაფერი რა. დავაი გაბაგულია შევარდით რა, გიჟივით ყრის ყველაფერს რა. სადაც კლასიკებია. კლასიკის ყუთები სადაცაა. გენაცვალეთ ძმა, გენაცვალეთ, დავაი ძმებო. შემოგევლეთ, შებერეთ ბიჭებო, თქვენი იყოს იგრიალეთ რა, ჩემი რა მიდის. კლასიკის და პრემიუმის ყუთები სადაცაა, მანდ შედით და ბოლოში, აი აქ კლასიკის ყუთებში და ბოლოში ჩამოდით და დააჭირეთ აი ამ გადაცვლებს. ოღონდ 70000-ზე მეტი უნდა ქონდეს, რომ რაღაცა მოგიხოდოს რა. თუ ცოტა გაქვს, ვერ მოიხოდებით ძმა. აუ ზეუს 30000 კიდე დამრჩა. რამდენი გახსენი სულ? რავი, ერთი მილიონი რა. მე კიდე მაქვს რაღაცები გადასაცვლელი. გაბაგულია, კაროჩე, პოინტებს ხოდავს გიჟივით, ძმაო, იქსუიტის. როგორ აიღო ძმა ეს ქოინები და შეხედე აქ რო შემოხვალ მარცხენა მხარეს დააწვევი აი ამას და პრემიუმებს, ზმანებს, აი ამეებს ესე მონიშნავ. ეს ქერი მექანიკა გადაცვლი ეგრევე რა. Yeah, I'll be delivering for them. Okay, yeah. აი ეს რა, აი Do you mind following me? ეს. აი ესე මොნიშნავ. Can you ready them? Because they've given me empties. აი ესე ინიშნება ძმებო, აი ეს. They've given me empties. აი ესე ინიშნება და მერე სკიპს მისცემ და წავედი. დავაი ძმებო, გამომიწერეთ, კაროჩე, გაბაგულია და შევარდით ძმებო, ყველანი შევარდით ვაფშე. იარაღებს, იარაღის მატერიალებს, რავი, ლაქებს, რავი, ყველაფერს ყრის. არა, არ ვყიდულობ პოპულარიტეტს. იქსუიტის მატერიალებს. აუ, ჯიქოინებიც მაგ გადავცვლი დედას მოუთმა, პრემიუმებიც მაგ ყველაფერი. აი ეს არის გაბაგულია ძმებო და უცებ შევარდით სანამ დროა, თორე თუ გაასწორეს მერე შარში ვართ. ნახე ძმა რა მატერიალებს ყრის, ხო არ გადა. 15-ში. იქსუიტის მატერიალებს ყრის გიჟივით ძმა. Hi guys, how are you? Keep is here. Yeah. The delivery is is 26000 რაღაცა დამრჩა. Oh, I see. But you want to wait for okay, I'll tell you to wait until they call. Yeah. Thank you. ბიჭებო, აი აქ არის, აი სადაც ეს ქრიათის ყუთებია, კლასიკი და პრემიუმის ყუთებია, მანდაა ეგენი ძმებო. აუ ზეუს გავმაქსე მართლა იქსუიტი გოგიშვილი. მაგრად ყრის მატერიალებსაც ძმა და ლაქის ტვინებსაც. ზეუს 245 000 მაქვს გასახსნელი კიდე. დავაი, დავაი, შესხი ბრა. დავაი ხალხო გადააზიარეთ, 100 კაცი ვართ სტრიმზე, გადააზიარეთ. ზეუსა გვყავს დისკორდზე სიმონ, ზეუსამ ბარკალაია რა ჩათლახია, მე კი არ დამირეკა ჩემ. ჩემთან არ არისო, გამორიცხულია ძმა, იქნება. ანუ ჯერ უნდა გადაცვალო ძმა, ჯერ უნდა გადაცვალო ისე ვერ და. თუ 70 100 000-ზე მეტი არა გაქვს, აზრი არ აქვს, არ წამოიღებს. 101 კაცი ვარ სტრიმზე, გადავაზიაროთ და დავალაიქოთ მეგობრებო. აი ძმა, ზმანები, ჯიქოინები, სილვერები, რავი, ყველაფერი იცვლება აბსოლუტურად. დავაი ვიდეო ცალტვირთე. ბოზი. დავაი, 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 დავაი. მერე არ მითხრა პროჭი ხარო სიმონ არ გვეუბნები ხალხს. მე აგერ მე რომ ვერ მეტყვის მაგა. ბრატ, აგერ სიმონ სტრიმი ჩავრთე ზეუსამ ვიდეო ატვირთა რა მოგვიწერეთ ბრატ. კარგი სიახლე. მერე არა თქვა ძმაო პროჭი ხარო სიმონ შეგივი. მარიამ PUBG-ში შედი გაბაგულია კაროჩე და გახსენი ესენი ყველაფერი რა. რაც იცვლება ყველაფერი გადაცვალეთ ძმაო. ჩემთან არ არის გამორიცხული. სალამი, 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 მარიამ. მერე აღარ ბიჭო გაბაგულია ძმა, ამდენ იმებს ვინ დაგიყრის ტო? არა, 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 არა. იმას გადავცვლი ძმა საწავად. ისინი უკვე ინვენტარში მაქვს ძმა, მაგას ვერ შეეხები. დავაი მეგობრებო, გამოწერის ღილაკებს ჩავაჭიროთ 160 კაცი ვართ სტრიმზე რა. რა როგორ ხსნი ძმა ვერ ხედავ? სულ იარაღის და X-Suite-ის მატერიალებს ხდის და ლაქის სპინების იმას რა ქვია. არა ძმაო, არა გაბაგულია ბიჭებო და შევარდით ყველანი რა. დავაი, დავაი ყველა მე-5. ყველანი შევარდით, 200 კაცი ვარ სტრიმზე, გამომიწერეთ ბიჭო, რა იყო ჩემი კარგი მოტო. დავაი ყველამ გამოწერის ღილაკები ძმაო, ესეთ კაი რაღაცეებს ვდებთ რა. ზეუსაც გამომიწერეთ ყველამ რა ვაფშე რა, ყველამ ზეუსა გამომიწერეთ ყველამ რა. ხალხო დავაი, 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 ჩავაჭირით ხალხო. ესეთ რაღაცებს სხვა ხო არ დებს არა? აგერ გაიჭითა ჩვენ გვითხრეს და მე ზეუსა მითხრა და ჩვენ აგერ ბიჭო იმისი არ იყოს ბრატ, ადრე რო რაღაცა ბაგი იყო რო იპროჭეს არაფერს არ იძახდნენ. აგერ ძმა ჩვენ გეუბნებით, დავაი გახსენით ბოლოს შული ბაგია. შედით გადაცვალეთ სილვერები რაც ხაქვთ, გახსენით უფასო მატერიალები დაიქრეთ. 31 იარაღის მატერიალი დავითრი უფასოდ რა. ვიდეოც ავტვირთეთ, რა გავაკეთე. გამოგვიწერეთ აუცილებლად. ჭალახოს მე ვერ ვიცეკვება. მე და ზეუსა გამოგვიწერეთ ყველამ ბიჭებო რა, ყველამ აბსოლუტურად რა, რომ მეტი ესეთი კარგი სიახლეები არ გამოტოვოთ და არ გამოგრჩეთ რა. აი ნახეთ პროსტა რეებს ყრის ძმაო, მე ხო ხალხო ბაგია და გასწორდება მალე, იმიტომ რომ არარეალურად აყრის ხალხო. აი უფასოდ ამდენ მატერიალს, რა 31 მატერიალი მოვხოდე უფასოდ. არაა ბაგია. ფაქტიურად ბაგია. მალე გასწორდება. ბიჭო, გაბაგული აქვს ძმა აშკარად ამდენ რაღაცას ფიზიკურად მაშინ ნახე ძმა, აი უფასოდ არც იუსებს ხარჯავ, არც არაფერს. ვალებში და მინუსებში წავა PUBG ჩემი კარგი. ბაგია, აბა რა. რა ასე არ იქნება ძმა სულ გასწორდება და შეინარჩუნებს უფრო იმას რა ქვია, უფრო რთული იქნება რა. მალე მალე ხალხო შეესიეთ, დრო არ დაკარგოთ, შეიძლება 5 წუთში გასწორდეს, შეიძლება 10 წუთში გასწორდეს. საერთოდ ესეთი ბაგი რამდენჯერაც იყო, ესე ხდებოდა რა. კი არა, უბრალოდ ეს არის ისა რა ქვია, ანუ ისეთ რაღაცეებს ყრის, რომ გაბაგულია რა, არ არის. ბიჭო, ლაქი აქვს ძალიან გაზრდილი და ძალიან იაფი ღირს ხალხო და ეს გასწორდება დამიჯერეთ. დავაი, გამოგვიწერეთ და დაგვაფოლოვეთ ძმებო. აუ ალექს ძმა, რო გეუნები, ესე იგი არის არარეალურად ყრის მეთქი ძმაო, ესე აღარ დაყრის ხვალ დაზეგდა. მერე ილაპარაკე ძმა, არ არის ისაო. ბიჭო, დაიკიდე ძმაო, მოგვისმენენ, დაიძრევენ, არ მოგვისმენენ და აგერ იყვნენ სიმონ, ჩვენ კიდე ვიტბიეთ. არა, არა. ყველას დაიკიდე ძმაო, ასე. შენ იცი და ჩვენ არ ვიცით. ხალხო, ვინც დაგვიჯერებთ ძმაო, გამოიყენებთ მაგას. ვინც არ იზამთ ღმერთმა. ვინც არ დაგვიჯერებთ კიდე რაც გინდა ისქენით ძმა აგერ. ტვინი არ შემიძლია. მერე არ გვითხრათო პროჭები ხართო სიმონ არ გითხარითო და აგერ ვიდეოს მე 500 მატერიალი გავი დადი. გადაქით და ხსენით ბოზიშვილები. ავი ძმაო, აქ გიჟები კი არა ვართ ბოზიშვილები. დილა ადრიან დაურეკე ზურექსას მეთქი გაბაგულია ბოზიშვილები იყო უცებ ჰა დავტრიალდეთ მეთქი ბოზიშვილი. ეს გასწორდება ძმაო, დაედება მაგას 50000, 20000 ფასი და ჩემ ფეხებს გახსნით. ჩვენ ბაგს გეუნებით რას იცი? ფასი აეწევა ძმა. უფრო გაძვირდება, იმიტომ რომ ბევრ რამეს ყრის. ბევრ რამეს. კაროჩე გამომიწერეთ ყველამ და გეტყვით სადაცაა ძმაო. ვინც ვერ ხედავთ. დამაფოლოვეთ ყველამ. დავაი, დავაი, ფოლოვებს მიარტყით ხელი ხალხო. 330 კაცი ხართ ძმა რა გჭირთ დაო. ფოლოვებს მიარტყით ხელი ყველამ, გამოიწერეთ ზურექსა, გამოიწერეთ ყველამ. გამოგვიწერეთ ზეუსას და ეგრევე შედით PUBG-ში, კაროჩე. გადადით ყუთებში, კაროჩე. ცოტა თუ გაქვს აზრი არა აქვს ძმაო, ცოტა თუ გაქვს აზრი არა აქვს. ხალხო, მინიმალური ზღვარი გჭირდებათ 70,000, რომ ჩვეულებრივი რაც არის, ანუ ელემენტარული რაღაცები ამოყაროთ ჯერ რაღაც ჩიქენებია და მერე იწყება უკვე იარაღის მატერიალების დაყარა რა. ქოინები ძმაო, აი ესე შეხვალთ და აი აქ არის სტრიმზე. აი აქ არის ძმაო, აი ესე დააწვებით და აი ჯივალუთის სილვერების გადაცვლა შეგიძლიათ ხალხო, ვისაც სილვერები გაქვთ საკაიფოდ, მაგარ იმეებს მოხვდავთ რა. ბიჭო, სილვერები ვიდეო დავდე მეც ძმაო და ნახეთ თუ. სილვერები სადაა, ვერ ვნახე. დედა მოუტყალა, არ დაიღალე ზურგი. ზურგს გადი ძმაოს გაბისებ რამდენი მოაგროვე ჯამში. მოდი რე შედი და ინვენტორი გახსენი. ყუთები გახსენი? დედა მოუტყალა. 13 მატერიალი. 13 სალი იარაღის მატერიალიო. რა სიძა. Mythic Forge-ი რამდენია? შეხედე ძმა, 163 აი დედა 16 ცალიო, უსიშვილი იყო. და სად არის? ვიდეო დავდე მე, ჩემთან დავდე ზეუსა ვარ. და 125 ეს ძმა, ოთხი ცალი. ვიდეო დევს ჩემთან გადადი და ნახე ძმა. ბიჭო, ზეუს. აგი ავპინე კომენტარი. სილვერები რომ აქვს, ისინი ვერ ვიზამ? თუ ის დედა კი, სილვერებითაც იზამ. შედი იქ. არ იცავ რატო. შედი ძმა, უზიშვილი. ამით რა გინდა მა? ამით ვიზამ? ბიჭო, მაგებს გადაცვლი, მაგრამ არ გინდა არ დახარჯო. რავი, თუ გინდა დახარჯი, რავი. ბიჭო, შენთვის მნიშვნელობა არ აქვს. რა ქვია, მეც არ მიჩვენებს და მაგიტო იქ. რაფერ არ გიჩვენებს, შედი აბა ერთ წუთი. ჯიქოინებს მიჩვენებს და დავაჭირე იმას. რას? აა, აღარ გაქვს სილვერები, რავი, გადაცვალე ძმანები. თუ გინდა მონიშნე თითო-თითო სამი-სამი. ოი დედა შევეცი. დავაი ჯივალუტის დედაც გადაცვალებოდი. მე ყველაფერი გავანულე. რა სიძა. 31 იარაღის მატერიალი ბრატ. ანუ იარაღს გამაგსავ 300 დოლარი PUBG-მ გაჩუქათ. ბიჭო, ეს რა თმინდა ბრატ, ამას მოუტყან დედის ბუჭი, რა დაცვალე შენ დედა. ხალხო, ვიდეო დევს ჩემთან, კაროჩე, როგორ რა უნდა ქნათ რა. აგე ზურექსასაც უყურეთ, კაროჩე.